რამდენად უცნაური შეიძლება იყოს კანონი ავტომობილის მფლობელებისთვის? Რამდენი ასეთი კანონი არსებობს მსოფლიოს მასშტაბით, რომელი მათგანის არსებობა ყველაზე დაუჯერებელი? Ამ ვიდეოში სწორედ ამ კითხვებს ვუპასუხებთ და გვენდეთ კარგად გაერთობით. ალბათ გაგიგიათ, სადაც ახლა იქაური ქუდი უნდა დაიხურო. ეს გამოთქმა საკმაოდ დიდ სიბრძნეს ატარებს. სიბრძნეს, რასაც ზოგიერთ კანონზე ნამდვილად ვერ ვიტყვით. შეიძლება გეგონოთ, რომ კანონები, მით უმეტეს როდესაც საქმე ავტომობილების მართვას ეხება, ყველა ქვეყანაში ერთნაირია. მაგრამ ჯობს არ შეცდეთ და ისეთი სისულელისთვის არ დაჯარიმდეთ, როგორიც მაგალითად კარტოფილის გადატანა საჭესთან წყლის დალევა. დიახ, არ მოგესმათ. წყლის დალევა და არა სასმლის. მაშინაც კი თუ თქვენ ეს სასაცილოდაც არ ყოფნით, დაგვიჯერეთ. იმ ქვეყნებში, სადაც ეს კანონები მოქმედებს, მათი დარღვევისთვის ნამდვილად არავინ არ გაგიცინებთ. რაიცით, იქნება ამ ვიდეოს ყურების შემდეგ ბევრისთვის წითელზე გაჩერება. მანქანის ფხიზელზე მართვან, ზებრაზე გზის დათმობა ისეთი რთული აღარც აღმოჩნდეს. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ კრისტალ აუტოს YouTube არხი. კარტოფილის გადატანა ავსტრალიაში. ალბათ აზრად არავის არასდროს მოუვიდოდა, რომ მანქანაში კარტოფილის რაოდენობა შეემოწმებინა. თუმცა ავსტრალიაში მძღოლებს ამის გაკეთება რეალურად უწევთ. თუ ვინმე სურს, რომ მანქანით 50 კილოგრამზე მეტი კარტოფილი გადაიტანოს, მაშინ კარტოფილის კორპორაციის წევრი ან ავტორიზებული აგენტი უნდა გახდეს. ეს მოთხოვნა სასოფლო სამეურნეო ინდუსტრიის მიერაა მიღებული და ადგილობრივი წარმოების პროდუქციის, პესტიციდებისა და დაავადებებისგან დაცვას უწყობს ხელს. გეტყვით იმასაც, რომ ამ კანონის დარღვევის გამო პირველჯერზე პირი $2000 გამეორების შემთხვევაში კი $5000 ჯარიმდება. ჯობს გერმანიაში საწვავის ავზი მუდამ სავსე იყოს. საწვავის გამოლევის გამო შუაგზაზე დარჩენის ბედნიერება ერთხელ ყველას გქონია. ბენზინ გასამართი სადგურის ძებნის სიმწარეს რომ თავი დავანებოთ. ამ დროს ბევრი დრო და ნერვები გვეხარჯება. ასევე გზის პირას ან ხშირ შემთხვევაში შუაგზაზე გაჩერებული მანქანაც თავის ტკივილია. ამ პრობლემის მოსაგვარებლად კი გერმანიაში ყველაზე გერმანული კანონი მიიღეს. იქ ჯარიმდება ყველა, ვისაც მანქანაში საწვავი ელევა. გერმანიაში წესრიგი და დისციპლინა ხომ ყველაფერია. ასე რომ აჯობებს, ავტობანზე გასვლამდე საწვავის ავზი მუდამ სავსე იყოს. საქმე იმაშია, რომ აუცილებელი საჭიროების გარეშე გერმანიის ავტობანზე, სადაც სიჩქარის შეზღუდვა არ არსებობს, მანქანის გაჩერება დაუშვებელია. თანაც მაშინ, როდესაც გზატკეცილზე თითქმის ყოველ 50-55 კილომეტრზე ბენზინ გასამართი სადგურია. ამ კანონის დაცვით €70 დაწოკვა და საწვავის ავზის შევსებაა შესაძლებელი. იაპონიაში სხვების ტალახით გაწუწვა დანაშაულია. ეს მოქცევის წესები უფროა ვიდრე კანონი. ალბათ ბევრს კიდეც გაუხარდება, თუ ამას საქართველოში ჩემოიღებენ. ვიღაცის დაუდევრობის გამო შეხვედრაზე ან უბრალოდ სამსახურში ტალახის აბაზანა მიღებული რატომ უნდა წარსგეთ? ნელა რეს დედ და იაპონელების კულტურასა და ეტიკეტისადმის სიყვარულს თუ გავიხსენებთ, არ გაგიკვირდებათ, რომ ეს კანონი სწორედ ამ ქვეყანაშია დანერგილი. იაპონიის ხელისუფლება მძღოლებს გუბეებში მაქსიმალურად ფრთხილად გავლას ავალდებულებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ფულად, ჯარიმას ან უფრო მკაცრ სასჯელებსაც პირდება. ეს ყველაფერი არა. დანაშაულის სიმძიმიდან გამომდინარე, კანონდამხვევს შესაძლოა კრიმინალური ან სამოქალაქო პასუხისმგებლობაც დაეკისროს. შეიძლება იაპონიაში არ მოხდეთ, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ეს წესი გაერთიანებულ სამეფოშიც მოქმედებს. ასე რომ, ეტიკეტის დარღვევისთვის არც ბრიტანელი მონარქები დაინდობენ ვინმეს. ისევ იაპონია. თვრალთან ჩაჯდომაც კი დანაშაულია. საჭესთან ნასვამ მდგომარეობაში დაჯდომა რომ უკანონოა, ეს ახალი ამბავი არაა. მანქანის არაფხიზელ მდგომარეობაში მართვა და სხვისი სიცოცხლის საფრთხეში ჩაგდება მორალურადაც გაუმართლებელია. იაპონიაში ამ საკითხს უფრო დიდი სიმკაცრით უდგებიან. ქვეყანაში არა მხოლოდ არაფხიზელ მდგომარეობაში მანქანის მართვა იკრძალება, არამედ კანონის დარღვევის შემთხვევაში სასჯელი მის მანქანაში მჯდომ სხვა მგზავრებსაც ემუქრებათ. გამოდის, რომ თუ ვინმე ნასვამი მეგობრის მანქანაში ჩაჯდომას გადაწყვეტს, მაშინ $1,000,000, რაც დაახლოებით $10,000, ჯიბეში უნდა ედოს. მაგრამ თუ ფული პრობლემას არ წარმოადგენს, დაზღვეული მაინც არავინა, რადგან სასჯელის დონე შესაძლოა თავისუფლების სამ წლამდე აღკვეთითაც განისაზღვროს. სიგიჟეა ხო?
ეს ყველაფერი არ არის. მძღოლისა და მგზავრების გარდა, იაპონია იმ დაწესებულებასაც აჯარიმებს, სადაც მძღოლმა ცეცხლიდან ამთიდალია. ახლა ერთი წუთი წარმოვიდგინოთ სიტუაცია საქართველოში, როცა მანქანაზე ბარმენი არ ცვლის. დიდი ალბათობით, ეს ყოველივე კარგი მამა პაპური ჩუბი დასრულდებოდა. გაფუჭებული მანქანიდან გადმოსვლა დაუშვებელია. ეს უფრო რჩევაა ვიდრე კანონი, რომელიც სამხრეთ აფრიკაში მოქმედებს. მანქანის რომელიმე საშიშ უბანში გაფუჭების შემთხვევაში კანონმდებლობა მოქალაქეებს ავტომობილში დარჩენას ავალდებულებს. წინააღმდეგ შემთხვევაში დიდი შანსია, რომ ეს ამბავი ორმაგი ზარალი დასტრულდეს და გაფუჭებულთან ერთად ძღოლებს გაძარცვული ავტომობილით შეჭეთ. ასე რომ თუ მაინც და მაინც მანქანა არაფეთქდება, კანონმდებლობა მოქალაქეებს მანქანაში ჩაკეტვასა და სამართალ დამცავების დალოდებას უსჯებს. თავიანთ საქმეს უკვე ისინი გააკეთებენ. შვედეთი. მაშუკები მუდამანთებული უნდა იყოს. ყველა ავტომობილი, რომელიც შვედეთში გადაადგილდება, ვალდებულია წინამაშუკები მუდმივად ანთებული ჰქონდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ წინ მომავალი რომელიმე მძღოლი მაშუკების ჩართვისკენ აუცილებლად მოუწოდებს და თუ სხვა მძღოლებსაც არ დაუჯერებენ, უბრალოდ დაჯარიმდებიან. დღის მონაკვეთში ჩვეულებრივი მაშუკების ნაცვლად მძღოლებმა მხოლოდ სანისლი ან დღის მაშუკები უნდა გამოიყენონ, თუმცა გადამლაშებაც არ შეიძლება და ყველა მაშუკის დღისით ანთება არ მოსულა. თუ ეს დავარცხნილი ევროპელები. საქმე იმაშია, რომ შვედეთში გეოგრაფიული მდებარეობისა და კლიმატური პირობების გამო ხილვადობა საკმაოდ ხშირად იზღუდება. სწორედ ამიტომ საჭიროა გზებზე მანქანები ყოველთვის ჩანდნენ. თუმცა არა ისე, რომ თავიანთი გამოჩენით სხვა შეაწუხონ. საგულისხმოა, რომ ქვეყანაში ეს კანონი ძალიან კარგად მუშაობს და დიდად პრეტენზიასაც არავინ გამოთქვამს. კვიპროსში საჭესთან კეიფი დაუშვებელია. დიდ გზაზე სნეკებსა და გამაგრილებელ სასმელებს ალბათ ყველა ვიმარაგებთ. როდესაც საათობით გზატკეცილზე გადაადგილდები, შესაძლოა მოგშივდეს ან მოგწურდეს. ეს ნორმალურია, თუმცა კვიპროსში ამასთან დაკავშირებით გარკვეული რეგულაციები არსებობს. თუ გავითვალისწინებთ, რომ ბათუმზე მეტად ამ ბოლო დროს ქართველები სწორედ კვიპროსში ისვენებენ, ამ კანონის ცოდნა შესაძლოა ჩვენც დაგჭირდეს. კვიპროსში შუა მგზავრობისას წყლის დალევაც კი აკრძალულია. საჭმელზე ხომ ლაპარაკი ზედმეტია. ამ კანონს შუა ზაფხულში ტურისტები საკმაოდ ხშირად არღვევენ, მაგრამ ქვეყანა მის გაუქმებაზე არ ფიქრობს და ამას გონივრული მიზეზებითაც ხსნის. ხელისუფლება მძღოლებს მოუწოდებს მანქანის მართვისას კონცენტრირებულნი გზაზე იყვნენ და ამის გამო კრძალავს ქმედებებს, რაც მათ გონებას მცირედითაც კი გაფანტავს. შვეიცარიაში მანქანის სახლში გარეცხვა დანაშაულია. არ მოგესმათ, შვეიცარიაში თბილისური ეზოს მსგავსად მანქანის წყაროსთან მიერთებული შლანგით გარეცხვა დაუშვებელია. ამას კანონმდებლობა კრძალავს. ამის გამო მოქალაქეებს მუდმივად მანქანის ავტოსამრეწყაოში მიყვანა უწევთ. ჭუჭყიანი მანქანები ხომ არც თუ ისე კარგი შესახედია. შვეიცარიაში ნამდვილად იმაზე მეტად აინტერესებთ გარემოს დაცვითი საკითხები, ვიდრე საქართველოში. მაშინ, როდესაც ქვეყანა სუფთა გარემოს შექმნისკენ მიისწრაფვის და ამით ამაყობს კიდეც, ქვენ უფლებას არავინ მოგცემთ ეს დაბინძურებული წყალი საკანალიზაციო მილებში ჩაუშვათ. ამასთან ერთად კი კანონი წყლის გადაჭარბებულ მოხმარებასაც არეგულირებს და მისი უფრო მდგრადი მიზნებისთვის გამოყენებას უწყობს ხელს. ამათ უყურე რა. შვიდ დავარცხნილი ევროპელები. სამხრეთ აფრიკაში ცხოველებისთვის გზის დათმობა სავალდებულოა. სოფლისკენ მიმავალ გზაზე რამდენჯერ გაჭედილ ხართ ძროხების ან სხვა შინაური ცხოველების საცობში? ალბათ ბევრჯერ. გზის გათავისუფლების მიზნით სიგნალებსაც და მანევრებსაც არ ვერიდებით. აი სამხრეთ აფრიკაში კი ეს ყოველივე აკრძალულია. ასეთ შემთხვევაში ცხოველებს ადამიანზე მეტი უფლებები აქვთ. სამხრეთ აფრიკაში მოქალაქეები ვალდებულნი არიან იქამდე ელოდონ ცხოველებს, სანამ ისინი თავადვე არ გადაწყვეტენ გზიდან გადასვლას. ამ წესის დაცვას განსაკუთრებული ყურადღება სასოფლო დასახლებებში და დელურ ტერიტორიებზე ექცევა, რადგან მსგავს ადგილებში ცხოველების მხრიდან გზაზე გადმოხტომის ალბათობა საკმაოდ მაღალია. და ბოლოს, ნუმერაციის სისტემა ფილიპინებში. ალბათ მსოფლიოში ცოტას თუ ნახავთ ცრურწმენების იმაზე მეტად ჯეროდეთ, ვიდრე ქართველებს. განსაკუთრებით მაშინ, როცა საქმე თარს და იღბლიან რიცხვებს ეხება. ეს საკითხი ცრურწმენებთან ნამდვილად არაფერ კავშირშია.
თუმცა ფილიპინებში მანქანის სანომრე დაფა კონკრეტულ დღეებში მანქანით გადაადგილებას ხდავს. ამით მთავრობა ქვეყნის დიდ ქალაქებში საცობების თავიდან არიდებას ცდილობს. ისე რას ფიქრობთ? თბილისში ავტომობილების რაოდენობისა და ყველასთვის საყვარელი საცობების გათვალისწინებით იმუშავებდა თუ არა ჩვენთან ასეთი კანონი? მოდით ეს საკითხი კომენტარებში განვიხილოთ. როგორ მუშაობს ნუმერაციის სისტემა? ყველაფერი ძალიან მარტივადაა. მანქანით გადაადგილებისთვის დაშვებულ დღეებს სანომრე ნიშნის ბოლო ციფრი განსაზღვრავს. ერთზე ან ორზე დასრულებული სანომრე დაფებით სახლში მანქანის დატოვება მძღოლებს ორ შაბათ დღეს უწევთ, სამით და ოთხით სამშაბათს და ასე შემდეგ. გაგიკვირდებათ და ჩამოთვლილი წესების გარდა მსოფლიო მასშტაბით კიდევ არაერთი უცნაური კანონმდებლობა მოქმედებს. ჩამოთვლილიდან რომელი კანონის დაცვა გაგიჭირდებოდა ყველაზე მეტად? დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარებში.